ჩემს გვერდით ახლა იმყოფება ქალბატონი თეონა თამაზაშვილი, თამარ ბაჩალიაშვილის დედა და ასევე ოჯახის უფლებადამცველი მიხეი რამიშვილი. ისინი სპეციალურ განცხადებას გააკეთებენ და სპეციალურ მიმართვას გააკეთებენ. ქალბატონო თეონა, თავდაპირველად თქვენთან გადმოვალ კითხვით. ბოლო დროს განვითარებული პროცესები, თუნდაც ადვოკატ მიხეი რამიშვილის ირგვლივ განვითარებული პროცესები, ერთადერთი დაკავებული ყავს თამარ ბაჩალიაშვილის საქმეს და ეს არის პირი, რომელმაც სატელიტური ფოტოსურათები გადასცა ადვოკატ მიხეი რამიშვილს. სხვა დაკავებული ჩვენ არ ყავს და არც ვიცით და საერთოდ თვითმკვლელობის ვერსიით და მუხლით მიმდინარეობს კვლავ გამოძიება. რომ შევაფასოთ ეს პროცესები და ბოლო დროს განვითარებული პროცესები? ეს პროცესები იმითი ფასდება, რომ რაც კი ვახსენეთ ვილა ალგეთი ეგრევე დააკავეს დავით ფურცხვანიძე, რომ იმისკენ გადართულიყო ის ყველაფერი და დავიწყებას მიცემოდა ვილა ალგეთის თემა, რადგანაც უკვე ჩვენ ზუსტადაც რომ სწორკვალს ვადექით და ამიტომაც მოხდა ამისი გადატანა სხვა თემაზე. ხო, რაც შეეხება იმას, რა ქვია, რომ რამდენადაც ხვდები, მე უკვე დასასრულს უახლოვდება ამათი გამოძიება, რითიც დაიწყეს იმითი ამთავრებენ, რა გამოიძიეს, არც ერთ კითხვაზე პასუხი არ მაქვს. და კიდევ ერთხელ მოვითხო ბატონ შოთაძესთან შეხვედრას, საბოლოოდ მინდა თვალებს ჩავხედო და ამოვიკითხო მის თვალებში, რომ მართლა ფიქრობს, რომ ჩემი შვილი მათავი მოიკლა თუ ის მოკლეს. და თუ არა და დიახ, თუ არა და თუ არ მოხდება შეხვედრა, მაშინ მე უკვე ჩავიცვე რკინის ქალამნებს და დავიწყებ მთელ საელჩოების წინაშე მისვლას ყველა საელჩოს თან და იმათ ელჩებთან შეხვედრას და იმის გასაჯაროვებას, რომ რა სამარცხინო სამართალდამცავები ყავს და რომ ჩვენ თვითონ შევეჯახეთ სისტემას და არა ვართ ერთი მხარე ჩვენ. ბატონო თეონა, როგორ ფიქრობთ? ადვოკატ მიხეი რამიშვილის პირველი განვითარებული პროცესები, გაფიქრებინებთ იმას თუ არა, რომ გამოძიება სურს ადვოკატი ჩამოაშოროს თამარ ბაჩალიაშვილის საქმეს? რა თქმა უნდა, ეს თავიდანვე ცდილობდნენ და დიდი ხანია ცდილობენ უფრო სწორად და არ გამოუვიდათ. ეხლაც უნდათ ამისი შეხოცვა ხელების, ასე ვთქვათ, რომ ბატონმა მიხეილმა თითქოს მტკიცებულებების სახით წარადგინა, არა და როგორც ერთი მხარე რომ მოიპოვა ეს სატელიტის ფოტოები და იმიტომ წარადგინა და არა იმიტომ რომ ეს იყო ზუსტი მტკიცებულება და ესეც არ გამოუვიდათ ამჟამად და მაინც არ გამოუვათ საბოლოოდ ბატონი მიხეილის ჩამოცილება, როგორც სხვა დანარჩენ საქმეებზე ვერ შეძლეს ჩამოცილება, ვერც თამარ ბაჩალიაშვილის საქმეზე ვერ შეძლებენ ჩამოცილებას. ბატონო თეონა, მე მინდა გითხოთ, ახლა რამდენიმე მედიის საშუალებით გავცერდა თამარ ბაჩალიაშვილის ვიდეოები, რომელიც პროკურატურამ თამარ ბაჩალიაშვილის YouTube გვერდიდან ჩამოწერა. ოჯახის წინააღმდეგი იყო ამ ვიდეოების გასაჯაროვების. როგორ ფიქრობთ, პროკურატურა მედიას დახურულ კარს მიღმა გააცნო თუ არა ეს ვიდეო ჩანაწერები იმის გამო, რომ გაამყარონ თვითმკვლელობის ვერსია? რა თქმა უნდა, ეს ალბათ შემონახული ქონდათ, ესე საბოლოოდ როცა ძალიან გაუჭირდებოდა ზუსტადაც დაუდგათ ის დრო ვილა ალგეთის სახით და იმიტომაც მოხდა ამ ვიდეოების გასაჯაროება. თორე ყველაფერი რაღა ვიდეოები ამოიღეს, რომელიც წაშლილი ქონდა ჩემ შვილს და დანარჩენი რაღაცები ვერ აღადგინეს, ვინ გაიყვანა სახლიდან, ლოკაცია ვინ ჩაუგდო, ვინ აყიდინა წამლები, ვინ დაურეკა ამის თაობაზე და სხვა დანარჩენი რაღაცები, რაც არც ერთ კითხვაზე პასუხი არ მაქვს. მე რაც დავსვი იქ კითხვა პროკურატურაში და არც ერთ კითხვაზე პასუხი არ მაქვს მე და არც ერთ იმაზე, არ ჩინა არსობრივი ისინი არ მოუთხოვიათ იმიდან FBI-დან ვითომ რომ გააგზავნეს, არც ის Facebook-ის აღდგენა და არც თვითონ ტელეფონის მონაცემების აღდგენა. ბატონო თეონა, თქვენ საკმაოდ დიდი ხანია უკვე პირველივე დღიდან საუბრობთ იმაზე, რომ თამარ ბაჩალიაშვილი მოკლეს და ეს არის კარგად ორგანიზებული მკვლელობა. კატეგორიულად გამორიცხავთ თვითმკვლელობის ვერსიას. ასევე საუბრობდით მაღალჩინოსნებზე, რომ თამარ ბაჩალიაშვილის საქმეში რამდენიმე მაღალჩინოსანია ჩართული. პროკურატურა ცდილობს თუ არა და აფარებს თუ არა ხელს დამნაშავებს. თქვენ ეს აზრით? რა თქმა უნდა, მაგის გამო ხდება ამ ამდენი რაღაცების ჩაფარცხვა, იმ მოპოვებული მტკიცებულებების შემდეგ გადაფასება და პირიქით ამ ადამიანების დაკავება და მათზე ზეწოლა და ყველაფერს აკეთებენ აბსოლუტურად, იმიტომ რომ უჭირთ იმ ხალხის დაცვა, ვინც ურევია ჩემი შვილის მკვლელობაში.